აი, პირველ რიგში ნამდვილად დღევანდელი 60 კილოს შესახებ ვისაუბროთ, რაც უშუალოდ პარაკლისზე იკითხება ხოლმე. თქვენ ალბათ არაერთხელ მოგისმენიათ ეს და ზოგადად აი რის შესახებ არის რომ თქვა, ესე იგი ეს არის იაკობის ეპისტოლე მეხუთე თავი. ასე გამეს ამბობს, რომ სახედ გაქვნი ძმანო ჩემო ძვირის ხილვისა და სულგძელებისა წინასწარ მეტყველი, რომელი იტყოდეს სახელითა უფლისათ. ანუ მაგალითად გქონდეთო სულგძელება და ჭირის მოთმენა იმ წინასწარ მეტყველებისა, ვინც ღვთის სიტყვას ქადაგებდნენ. ახლა წარმოიდგინეთ, ის წინასწარ მეტყველები, ვინც ღვთის სიტყვას ქადაგებდნენ, რამდენ ტანჯვას გამოივლიდნენ, ჯერ ფიზიკურად, შემდეგ კი სულიერად. წმინდა პაისი ათონელი ასეთ რამეს ამბობს, რომ წინასწარმეტყველებიო ყველაზე დიდი მოწამეები იყვნენ. და რატო ამბობს ახლა ამას? აი, ჩვენ ხო ყველას შვილები გვყავს და გვიყვარს ჩვენი შვილები და რაღაცას ვარიგებთ ჩვენ შვილებს და იმედი გვაქვს, რომ რასაც ვარიგებთ, ეს რაღაცა გამოასწორებს, რაღაცა სტოგზას დაადგება. ახლა წარმოიდგინეთ, რას ამბობს აი წმინდა პაისი ათონელი. წინასწარმეტყველი, რომელიც ეუბნეოდა ხალხს, რომ ასე კი არა, ისე გააკეთეთ, მაგრამ თან უკვე რომ იცოდა, რომ ისინი არ გააკეთებდნენ და ამის გამო უკვე როგორი ტკივილი ექნებოდა და რომ იცოდა, რომ იმის გაუკეთებლობის შემთხვევაში რა უბედურება მოეწეოდა თამათ. ახლა ჩვენ რომ ვიცოდეთ, რომ აი შვილი სადღაც უფსკრულის პირას მიდის, სულიერი გაგებით ამბობ, წინა ცხორციელი გაგებით, შენ ეუბნები, რომ მან თხილად უნდა იყო, არ შეიძლება ეგრე თამამად მოქცევა მაგ ადგილზე და თან უკვე რო იცი, რომ ის არ გაიგონებს და მაინც ეგრე მოიქცევა და დიდი ალბათობით იქ გადაიჩეხებ. ახლა წარმოიდგინეთ, რო არ იცი ეგ წინასწარ, მაინც იმედი გაქვს, მაგრამ რო იცი, რომ არ გაიგონებს, ახლა ტკივილი შეიძლება ქონდეს. და გარდა მაქსულიერი ტკივილისა, წინასწარმეტყველებს დევნიდნენ, ხოცავდნენ, ისე რომ ელია წინასწარმეტყველი რო ღმერთს შეშივლებს, უფალო, შენი სამსხვერპლოები დაანგრიესო, შენი წინასწარმეტყველები დახოცესო, მე ერთიღა დავრჩიო. და ეს არის მეფე აქაბის დროს, როდესაც კერპთაყვანის ცემლობაში იყო ჩავარდნილი ხალხი და ბაალის კერპს ეთაყვანებოდნენ. მე ერთიღა დავრჩიო და ჩემ სულსაც ეძებენო მოსაკლავად. და უფალმა რა უთხრა? 7000 კაცი მყავსო, ჩემთვის შემონახულიო, რომელსაცო ბაალის კერპისთვის ქედი არ მოუდრეკიაო. ანუ ამითი რა ჩანს? ჯერ მათი ტანჯვა ჩანს, რომ როგორ იდევნებოდნენ, მაგრამ მეორე ჩვენ და სანუგეშოდ ის ჩანს, რომ შეიძლება ჩვენ გონია, რომ ყველაფერი აი ძალიან ცუდად არის, რაღა გვეშველება, როგორც ელიას ეგონა, რომ რაღა გვეშველება, დახოცეს წინასწარმეტყველები. აი დაახლოებით რა თქმა, რომ ეკლესიები დაანგრიეს, ჩვენ რო გვეთქვა აი კომუნისტური რეჟიმის დროს, ეკლესიები დაანგრიეს, მორწმუნეები განდევნეს, სასულიერო პირები დახოცეს, ზოგი გადაასახლეს, ზოგი წერი შეჭრეს და მე ერთიღა დავრჩი ვიღაცას რა ეთქვა და ღმერთმა უთხრა ელიას, რომ ნუ გეშინიაო, ეს იყო ქვეტექსტი, რომ ესე იგი 7000 კაცი მყავსო ჩემთვის შემონახულიო, ვისაცო ბაალის კერპისთვის ქედი არ მოუდრეკიაო. ანუ არ ჩანდნენ ისინი, მაგრამ იყვნენ ღვთის ერთგული ადამიანები. დღესაც შეიძლება ვიღაცას გონია, რომ რაღა გვეშველება რაღაცა, მაგრამ ეგ ღმერთმა იცის, როდის გამოაჩენს იმ ათასობით და ათიათასობით ადამიანს, რომელსაც ქედი არ მოუდრეკია ამ ღვთისმსახურის კერპებისთვის და ღვთის ერთგულებით ცხოვრობენ. შეიძლება ესეთი ადამიანები სულაც არ ჩანან დღეს, მაგრამ სწორედ ასეთ ადამიანებზე დგას ჩვენი ქვეყანა და
მათ რწმენაზე დგას და აი აქ რო ამბობს რომ მაგალითად გქონდეთო ჩვენ რა შეიძლება ახლა აქედან ავიღოთ და აქედან ვისწავლოთ რომ ის ჭირთა მოთმენა რაც მათ მოითმინეს და შემდეგ საუბარი არის იობთან დაკავშირებით მრავალ ნებული მრავალ ტანჯული იობი გაგიგონიათ ალბათ ყველას იყო ერთ-ერთი მორწმუნე კაცი ესე იგი ღვთის ერთგული კაცი რომელსაც 10 შვილი ჰყავდა და იქ ძალახმას საუბარი ეს უშუალოდ იობის წიგნი არის ერთ-ერთი 52-51 წიგნიდან ძველი აღთქმისა იობის წიგნი ეწოდება სადაც ნათქვამია რომ ეშმაკისა და ღმერთის საუბარია და იქ ეუბნება რომ აი რატო არ იქნებაო შენი ერთგულიო ყველაფერი აქვსო შვილები ყავსო ცხარძროხა ყავსო და მთელი ამბები და მეთმა უთხა რომ კარგიო მე გაძლევა უფლებასო რომ მიხვიდეო მასთან ან რაღაც განსაცდელი რომ მოვლინო მაგრამ თვითონ იობს არ შეეხო და მართლაც მოხდა ისე რომ ყველაფერი დაეხოცა იობს პირუტყვიდან დაწყებული და შემდეგ უკვე შვილები ერთ-ერთ სახში იყვნენ შეკრებილები ეს შვილები და ჩამოვარდა ჭერი მოკლედ და ყველა დაიხოცა 10 შვილი ერთ დღეს გარდაეცვა და იობს მოკლედ უბედურებაზე მოსდიოდა ეს ამბები რომ მოსდიოდა მაგრამ მან ასეთი სიტყვები თქვა ღმერთი კი არ დაგმო მან ასეთი სიტყვები თქვა რომ შიშველი მოვედიო დედის მუცლიდან და შიშველი წავალო ამ ქვეყნიდან უფალმა მომცაო და უფალმა დაიყვანო იყოს სახელი უფლისა კურთხეულ ამიერიდან და უკუნისამდე და წარმოიდგინეთ ახლა შემდეგ ეშმაკი მაინც ეუბნება რომ ალბათ თვითონ იობს არ აქვს უშუალოდ არაფერი არ შეხებია მაგრამ ჯერ ერთი როგორ არ შეხებია ხა წარმოიდგინე მეუღლის გარდა ყველა გარდაეცვალა მეუღლის გარდა არავინ აღარ დარჩა ესე იგი ეს მეუღლეც რატო დარჩა მაგასაც ვიტყვით მინდა ივანე ოქროპირი ძალიან საინტერესო რამეს ამბობს ამასთან დაკავშირებით შემდეგ იობზეც მისცემს უფლებას რომ მიდიო იობთანაც ოღონდო მის სულს არ შეეხო ანუ მისი გარდაცვალების მოკვლის უფლება არ მისცა და იობს დაემართა უკურნებელი სენი კეთრი დაემშეეყარა იობი მოკლედ ნაცარში ის ეს მათი გამოხატულება იყო ხოლმე გლოვისა ნაცარში და ნაცარს თავზე იყრიდა მოკლედ ასე და დაავადებულია ისე რომ მეგობრებიც მიდიან და ეუბნებიან რომ ეტყობა ახლა წარმოედგინეთ აი ამ დროს ვინ არის ვინც შენ განუგეშებს ერთი მეუღლე და მეგობრები მაგრამ მეუღლე უბნეო ადეკი და ბარე დაგმე ღმერთიო და ბოლოს მოგიღებსო მეგობრები კი ეუბნებიან რომ ეტყობა აი ნახეთ აქაც უნდობლობა ყველაზე მეტი ვისიც უნდა გჯეროდეს ისინი ეჭვის თვალით გიყურებენ ეუბნებიან რომ ეტყობაო შენო რაღაცა ფარული ცოდვა გაქვსო და ამიტომაც მოგეწია შენე გამბავე ანუ ნუგეში არც იმათგან არ არის არავის ფაქტიურად მარტოა იობი და იობმა მაინც არ დაგმო ღმერთი და თქვა რომ თუ კიო სიკეთე მივიღეთო უფლისგან განა ესეც არ უნდა მოითმინოთო მარტოვის ხო არ არის რაღაცა სიკეთე გინდოდეს და მაინც იობმა არ დაგმო ღმერთი და მინდა იოანე ოქროპირი ამბობს იობის მეუღლესთან დაკავშირებით რომ რატო დატოვა მეუღლე რატო არ წაიყვანა ის ხო შეეძლო უფლება ჰქონდა მიცემული როგორც შვილები წაიყვანა ისე მეუღლის დაყვანა შეეძლო რა და კითხოსოს მინდა იოანე ოქროპირი რა მეუღლე არ უყარდა შვილები ხო უყარდა შვილების გარდაცვალებით ხო გული ეტკინებოდა რა მეუღლე არ უყარდა მეუღლის გარდაცვალებით გული არ ეტკინებოდა მაგრამ ესეთ რამეს ამბობს რომ მეუღლე დატოვა იმიტომ რომ იობი ეცდუნებინა მეუღლე ხო ეუბნებოდა რომ ბარემ დაგმე ღმერთი ნახე რისკებს მოუწოდებს არა და რა გასაკვირი იყო რომ იობი ეცდუნებინა თავის მეუღლეს ამ ცოდვიან წუთის ოფელში მაშინ როდესაც 64-ში შეძლო
ევამ რო ადამიანს წუნებინა. გასმით რაზე ელაპარაკ. ანუ ამის იმედად დატო. იმიტომ კია რომ რაღაცა იობისთვის სიკეთე უნდა და პირიქით, მას შეეძლო მისი მეუღლეც წაეყვან. და რა ეხა ეს ძალიან მოკლედ რომ ითქმის თითქოს ჩვენთვის არ არის ესეთი ემოციური და ჩვენ ვერ ვაცნობიერებ თითქოს, მაგრამ ეხა ნახეთ იობის მდგომარეობა. ერთ-ერთი წმინდა მამა რასაოცრად აღწერს. აი გავიგეთ ჩვენ ეხა წარმოიდგინეთ, გავიგეთ რომ ჩამოიქცა ის სახლი ერთ-ერთი შვილისა, სადაც შვილები შეიკრიბნენ. იობის რეაქცია რა არის? გაიქცეს იქიდან ახოს. აღწერილი აი ნანგრევებში როგორ ეძებს იობი თავის შვილებს. უბრალოდ წარმოიდგინეთ, სადღაც თვალი გდია, სადღაც ერთი რაღაცა ნაწილი გდია, შვილისა აიღებს, შეხედავს, აკვირდება, იცნობს, ვერ იცნობს, აი რა ამ განცდებშია თან ელოდება იქნე ვიღაცა ცოცხალი გადარჩა. რის გადატანა მოუწევდა იობს? უბრალოდ ეხა ამაზე რო დავფიქრეთ რა. 10 შვილიდან და ნახარო 10 შვილიდან არც ერთი აღარ არის. ხო და ნახელად კივილის გადატანა მოუწევს და იმიტომაც ამბობს აი მოციქული იაკობი რომ აჰა ესე რა ნატრით მოთმინეთა მათ, ანუ შევნატრითო მათ მოთმინებას და აი მომთმენ ადამიანებსა მოთმინება იობისი გასმიეს და ახსასრული უფლისა იხილეთო. ანუ მისი მოთმინება გსმენიათო და მისი ცხოვრების დასასრული ნახეთო. ამ ყველაფრის შემდეგ იობი კიდევაც განიკურნა. იობს კიდევ მიეცა 10 შვილი და გაგრძელდა მისი ცხოვრება. მაგრამ აქ აღსანიშნავია იობის მოთმინება. იობს რომ ეს განსაცდელი არ შეხვედროდა, ჩვენ ვერც გავიგებდით იობის მოთმინებას და იობის მოთმინება არც არავისთვის სამაგალითო არ იქნებოდა. მაგრამ ამ შემთხვევაში ღმერთმა ეს დაუშვა მასზე. და ჩვენ შემთხვევაში რაღაცა განსაცდელი რო დაეშვება, ჩვენც უნდა ამაზე ვიფიქროთ, ესე იგი, მით უმეტეს მე არაერთხელ მითხოვ წმინდა მამათა წინასწარმეტყველება, რომ ბოლო დროის ქრისტიანები გადარჩებიან განსაცდელების მოთმენით. იმიტომ რომ ბოლო დროს ღვაწლი არ იქნება. ჩვენი ღვაწლი რა არის? აი რო დავფიქრდეთ ახლა. რა არის? ჩვენი ლოცვა რო ვთქვათ ახლა, აი და მაინც შეიძლება ლოცას არ გავდეს. ჩვენი მარხვაც რაღაცნაირად ჩვენ სუნსულა ქრისტიანები გავხდით, ესე იგი რა. ყველაფერი გვინდა გემრიელი, სამარხო გვინდა გემრიელი. სადღაც მომისმენია რომ ესე იგი ტრაპეზზეო ახლა დააკვირდით რა იყო ნათქვამი. ტრაპეზზეო თუ სამნაირ კერძზე მეტი იყო, ანგელოზიო იმ ტრაპეზს ტოვებდა. წარმოიდგინეთ რა, სამნაირ კერძზე ლაპარაკ, არა ცხრანაირზე და არა და თან არა მარხვაში, ზოგადად საერთოდ გინდა ხსნილში და გინდა ჩვენ ახლა სამნაირ კერძზე ვინაჩერდება. ისე რომ ბოლო დროის ქრისტიანებს განსაცდელების მოთმენა მოუწევთ და განსაცდელების მოთმენით უნდა გადარჩნენ და მინდა პაისი ათონელი ასეთ რამეს ამბობს, რომ ვინც განსაცდელს ღვთის განსაცდელში იგულისხმება ავადმყოფობა, რაღაც უსიამოვნო შემთხვევა, რაღაც ყველა, ვინც აი ამ წირს მოითმენს ღვთის დიდებით, ესო მას მოწამეობად ჩაეთვლება. ეს ხო აღარ არის, რომ ისე მასიურად, თორე როგორ არ არის ეს შემთხვევები, რომ ვიღაცა ქრისტეს ერთგულებისთვის მოწამეობრივი აღსასრული უწევს, მაგრამ ზოგადად თუ ვინმე აი ამ განსაცდელს მიიღებს ღვთის დიდებით, მადლიერებით, არა წუწუნით, არა ღვთის გმობით, არამედ ღმერთზე მინდობით, მაშინ ეს მოწამეობად ჩაეთვლება. აი ამაზე ჩვენც უნდა ვიფიქროთ, ესე იგი, ყოველდღიურად რაღაცა განსაცდელი შეიძლება ქონდეს ადამიანს, ვიღაცას უფრო მეტი შეიძლება ქონდეს, ვიღაც უფრო ნაკლები შეიძლება ქონდეს. ამას წინათ კითხულობდი, ერთი თუ
ვიპოვე უცბად ეგეთ რაღაცებს, რომ მე ბავშვებისთვის ვინახავ ხოლმე, მაგრამ ბავშვებამდე თქვენ გაგიმხელთ. გურამ დოჩანაშვილის სიტყვებია წიგნიდან სამოსელი პირველი. ასეთ რამეს: დარდიანი მარტო შენი გული ნუ გგონია, მიმოიხედე რამდენ სახს ჩამოუარეთ, თითო დარდი ყველგან ბუდობს. ისე არა რომ აი მარტო მე მაქვს რაღაც საწუხარი, მაგრამ აი თითო დარდი ყველა ოჯახში ბუდობს, ისე არ არის არც ერთი ოჯახი. უდარდოდ ოფოფი არ არის ქვეყანაზე, მაგრამ დარდი სათნო ჯვარივით უნდა ატარო და არა ლოდის კუზივით მოიკიდო. ანუ ეს დარდი, ეს შენი ჭირი, სათნო ჯვარი, ეს ხო უფლისგან მიცემული ჯვარია. ყველას თავისი ჯვარი მიეცა. იმ ჯვრის გარეშე ვერავინ ვერ გადარჩა. და ეს სათნო ჯვარივით უნდა ატარო და არა ლოდის კუზივით, აი რაღაცა სიმძიმეთ კი არა, არა როგორც შენი გადარჩენის შესაძლებლობა. აი ასე უნდა შეხედო ქრისტიან. ეს ადვილი ნამდვილად არ არის. მაგრამ აი ამას რომ მიაღწიოს ადამიანმა, ასეთი წმენის ცხოვრებას რომ მიაღწიოს ადამიანმა, იმიტომაც არის, რომ ეკლესიურად რო იცხოვრებს, რო ილოცებს ადამიანი, მარხვას შეინახავს, აღსარებას ხშირად იტყვის, ხშირად ეზიარება, მინდა წერილს ხშირად დაიკითხავს, მოძღვართან ურთიერთობა ხშირი ექნება. აი დღევანდელ სახარებაში რა ეწერა, ჩვენ თუ ხელ წირვა ქონდა მთავარანგელოზ გაბრიელთან დაკავშირებით და იქ ეწერა, რომ უფალი ეუბნეო თავის მოწაფებს, რომ ვინც თქვენი ისმინაო, ჩემი ისმინაო. ვინც თქვენ შეურაცხყოფთ, მე შეურაცხყოფს. ანუ რაზე აქ ლაპარაკი, რომ ადამიანი მოძღვართან ურთიერთობით, მოძღვრის მოსმენით, ნუ თავდაპირველად ანგელოზის მოსმენით, წინასწარმეტყველის მოსმენით, მოციქულის მოსმენით, ეპისკოპოსის მღვდლის მოსმენით ადამიანი ღმერთს უსმენს. და ვინცო თქვენი ისმინაო, ჩემი ისმინაო და ურთიერთობა მოძღვართან აძლევს ადამიანს შესაძლებლობას, რომ სულიერად გამტკიცდეს და ისე შეხედოს ყველაფერს, როგორც აი აქ არის ნათქვამი, რომ ეს გეჭიროს როგორც სათნო ჯვარი. ყველა ასე ხო ვერ უყურებს. მე თუ ხელაც ამბობდი, ესე იგი შედარებულია მოძღვართან ურთიერთობა, როგორც აი ცეცხლთან არ შეიძლება, რომ ძალიან ახლოს მიხვიდე, რომ არ დაიწო, მაგრამ არც ძალიან არ უნდა დაშორდე, რომ არ შექციდეს. აი რაღაცა იქაც თავისი ზომიერებაა საჭირო და მოძღვარს აქვს მადლი სულისა წმინდისა. ის მღვდლობის, როდესაც ის მღვდლად იკურთხება, იქ არის ნათქვამი, რომ მას მიეცემა მადლი, რომელიც არის უძლურთა მკურნალი და ნაკლულევანთა აღმავსებელი. რომელიც მადლი, რომელიც უძლურებებს კურნავს და ნაკლულევანებს აღავსებს და თითოეულ მორწმუნესაც შეუძლია მოძღვართან ურთიერთობით, რომ განიკურნოს თავისი უძლურებებით და თავისი ნაკლოვანებებით ამოიცეს. მაგრამ რამდენჯერ ხდება, რომ აი ადამიანი მოდის მხოლოდ აღდგომის დღეებში, აღსარებას ამბობს, უნდა რომ ეზიაროს და ამით იქ მაყოფილდება. მაგრამ ეს არ არის ეკლესიური ცხოვრება. ეს არის აი სულიერად, რომ სულს რო ღაფავს ადამიანი. თორე ეკლესიური ცხოვრება ის არის, რომელიც ხშირად მიდის, ყოველ კვირა თუ არა ორ კვირაში ერთხელ მაინც რო ეზიარება, თუ რაღაცა ისეთია სამ კვირაში ერთხელ რომ მაინც ეზიარება, მაგრამ ორი თვე რო გავადა ნაზიარები არ არის ადამიანი, მაგას უკვე ეკლესიური ცხოვრება აღარ ქვია. ხოდა თუ ადამიანი ყოველთვის ასე ეცდება, მისი წმენა უფრო გაძლიერდება და მისი მტკიცერ წმენა პირველ რიგში მას შეეწევა, რომ ამ წუთის სოფელში ყველაფერი ისე აკეთოს, როგორც მისი სულის გადარჩენას შეშვენის და სჭირდება. შემდეგ ამბობს: კი არ უნდა გაბოროტდე, უფრო გულშემატკივარი უნდა გახდე და თუ შენთვის აღარ შეგიძლია სიცოცხლე და სიხარული, სხვისთვის მაინც შეიძლება, შეეცადე მაინც.
ჩვენთვის თუ არ შეგიძლია, სხვისთვის მაინც იცხოვრება. ახლა ხო ყოფილა, რომ რაღა აზრი აქვს ადამიანი ეტყვის ჩემს სიცოცხლეს რა აზრია. როგორ არ აქვს, ყველა სიცოცხლეს აქვს აზრი. შემთხვევით ამ წუთისოფერში არავინ არ არჩება. აი ხო ხდება სამწუხარო შემთხვევები, რომ ადამიანს ყველა გარდაეცვლება. აი ახლა წარმოიდგინეთ, იობზე ვლაპარაკობთ. დავშვათ ადამიანს საყვარელი ადამიანები გარდაეცვალა. ერთი დარჩა დავუშვათ. და ეს ამბობს რა აზრი აქვს ჩემს სიცოცხლეს. მაგრამ იქნებ ის ღმერთმა იმიტომ დატოვა, რომ იმ დანარჩენებს შეეწიოს სულიერად. ხო ესეც ხო ხდება. ღვთის განგებულებას კიდე ვინ ჩაწვდება? თუმცა ესე შორიდან ძალიან ადვილია ამ ყველაფერზე ლაპარაკი. უშუალოდ ჩვენ როდესაც გვემართება, ეგრე იოლი არ არის, მაგრამ არსებობენ სულიერად ძლიერი ადამიანები, რომლებიც გასაჭირსის ასე უყურებენ, როგორც ვიღაცა შორიდან რო უყურებს. გასაჭირშიც ასე უყურებენ, რწმენით შეხედავენ ყველაფერს და ნუგეშობენ. აი, არ ვიცი, ჩვენ ალბათ შევხვედრივართ მორწმუნე ადამიანსაც და ურწმუნო ადამიანსაც, ვისაც შვილი გარდაეცვლება ხოლმე. ადამიანისთვის, რომელსაც არ წამს მარადიული სიცოცხლე, გაცილებით უფრო მკივნეულია და მკივნეულად აღიქვამს ის. რომელიც მორწმუნეა, იმასაც ტკივა, რა თქმა უნდა, აბა შვილის გარდაცვალება როგორ არ ეტკინება. მაგრამ ის იმ ტკივილთან ერთად რაღაცა ნუგეშსაც ატარებს, რომ მისი შვილი ცოცხალია, აი ამ რწმენით არის. და ეს უფრო უადვილებს მას. და მეორე შემთხვევაში ის ფიქრობს, რომ საერთოდ დაიკარგა, დაკარგა. ამიტომაც ეს რწმენა ჩვენთვის, როგორც მოციქული ამბობს, ეს არის როგორც ფარი, რომელიც ეშმაკისგან ნასროლ გავარვარებულ ისრებს მოიგერიებს. და თუ ეს ფარი არა აქვს ადამიანს, მაშინ აბა რამ უნდა დაიცეს? თუ ეს რწმენა არა აქვს, მაშინ ის იოლად მოწყლადი იქნება, იოლად ჩავარდება სასოწარკვეთილებაში და მერე სასოწარკვეთილი ადამიანი რას იზავს კიდე კაცმა არის. ამიტომაც აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა შეამოწმოს საკუთარ თავში, ეს რწმენა აქვს თუ არა, ამ რწმენაში დგას თუ არა. ყველაზე მეტად ამას უნდა უყურებდეს, ესე იგი. სწორი, აი როგორ თქვით, იობმა როგორ თქვა? შიშველი მოვედი ამ წუთისოფელში და შიშველი წავალ. ჩვენც და სხვა გვინახია ახლა, ის სხვა იყო ფარაონებს და იმათ, რომ ოქროვეც ჩაატანდნენ ხოლმე, მაგრამ ჩვენ ახლა რომ ჩაგვატანო, ნაბარავის თუ იმე ჯეროს, რომ იგ გამოიყენებს, იქ კი არა, ზოგი აქ ვერ იყენებს და იქ რას გამოიყენებს. ისე რომ აი მე იმის თქმა მინდა საბოლოო ჯამში, რომ ის განსასწრებელი, რომელიც ჩვენ გვექნება, გადავიტანთ იმ შემთხვევაში, თუ მტკიცე რწმენა გვექნება და ამ წუთისოფელში კიდე ყველაფერი დროებითია. განსასწრების დროებითია, სიხარულის დროებითია. სოლომონ ბრძენი ასეთ რამეს ამბობს: ჩვენო, განსასწრების დროს აღარ გვახსოვსო, რომ სიხარული გქონდაო და სიხარული კიდე გვექნებაო. და სიხარულის დროს აღარ გვახსოვსო, რომ განსასწრელი იყო და განსასწრელი კიდევ იქნება. ანუ რა არის, რომ სიხარულში ადამიანი თავშეკავებული უნდა იყოს, რომ ძალიან არ გადააჭარბოს და თავის სული არ დაკარგოს, და განსასწრელში კიდე მომთმენი და იმედიანი უნდა იყოს, რომ ის გაივლის და ისევ სიხარული იქნება. ეგ არის და ეგ. დღევანდელი საკითხავი ეგ იყო. მე ხო არა გაქვთ რაიმეზე საუბრის სურვილი. ჩვენ შემდეგ ოთხ შაბათს არ ვიქნებით. ბავშვები მიყვავს ისევ ბაკურიანში. აი ეს გადაცემაში მონაწილე სტუდიის ბავშვები. ანაკივით მოვაწყობთ ღვთის მადლით და ის ერთი კვირა არ იქნებით, ხუთ შაბათს საღამოს ჩამოვალთ. ისე რომ
კათოლიკეს თვითონ დავწერით. კათოლიკეს თვითონ სიტყვა საყოველთაოს ნიშნავს. საყოველთაო. ერთი განმარტებით ეს არის, რომ საყოველთაოა და ეს ეკლესია ყველასთვის არის. ეს კიდე ეს რომელიღაცა ერთი ერისაკი არ არის, ან რაღაცა ერთი ნაწილისა. ყველასთვის არის. ეს სიტყვა პირველად ახლა ჩვენ კათოლიკე იმიტომ ხვდება ყურში, რომ კათოლიკური ეკლესია, მაგრამ არა. რომის ლათინურ ენოვანი ეკლესია იმ ერთიან ეკლესიას გამოეყო მე-11 საუკუნეში. მე-11 საუკუნეში და ეს სიტყვა პირველად კათოლიკე წარმოთქვა ეგნატე ღმერთშემოსილმა. ეს იყო პირველ საუკუნეში. მოიგე, პირველ საუკუნეში თუ გახსოვთ სახარებაში, რომ პატარა ბავშვს დაიყენებს მაცხოვარი და ეტყვის, რომ თუ ამათნაირები არ იქნებით სასუფეველში, ვერ შეხვალთო, ეს ბავშვი რომ გაიზარდა, იყო ანტიოქიის ეპისკოპოსი ეგნატე, რომელსაც ზოგადად ეგნატე ღმერთშემოსილი ეწოდება, რომელიც მოწამეობრივად აღესრულა რომში და მან გამოიყენა, მას აქვს ეპისტოლეები სხვადასხვა ეკლესიებისადმი მიწერილი და სწორედ იქ ამბობს, რომ კათოლიკე ეკლესია, ანუ კათოლიკე ეკლესია ნიშნავს იმ ეკლესიას, რომელიც ღვთისგან არის დაარსებული და რომელიც არის საყოველთაო. და ეს ტერმინი უბრალოდ მერე იმ ლათინურ ენოვანმა დასავლეთის ეკლესიამ, რომელიც გამოეყო იმ ერთი არწმენას, ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ ეკლესია გაიყო. ეკლესია კი არ გაიყო. ეკლესიას რაც ჰქონდა თავისი სწავლება და თავისი დოგმატები, აღმოსავლურმა ბერძნულ ენოვანმა ეკლესიამ, რასაც დღეს ჩვენ მართლმადიდებლურ ეკლესიას უწოდებთ, მან შეინარჩუნა ის სწავლებები. რომის ლათინურმა ეკლესიამ რაღაცები შეცვალა ამ სწავლებაში, გამოეყო იმ რწმენას. თორე ის პირველი 7 მსოფლიო საეკლესიო კრება რო ჩატარდა, ეს მე-4-დან მე-7 საუკუნის ჩათვლით, იქ ყველაფერი საერთო იყო. მაგრამ სწორედ იმ საერთო სწავლებას გამოეყო ეს ნაწილი და საკუთარ თავს კათოლიკე ეკლესია უწოდა. ამაზე ლაპარაკი. იქიდან ის წამსი მანამდე ერთად იყო შემუშავებული, მაგრამ იმ წამში მერე რაღაცები შეცვალეს. 5 ძირითადი პუნქტი იყო, რაც შეცვალეს და ამიტომაც უკვე შეუძლებელი იყო, რომ ერთად ყოფილიყო, ერთად ან წირვა ყოფილიყო ან რაღაც და ამიტომაც ისინი გამოყოფილი არიან და მაგას ნიშნავს, მაგ ტერმინმა ჩვენ არ უნდა შეგვაშინოს, ესე იგი, რომ კათოლიკე არ ნიშნავს კათოლიკურს. კათოლიკე ნიშნავს, აი კათოლიკურს იმ გაგებით, რასაც ჩვენ უწოდებთ, რომ აი კათოლიკური ეკლესია, კათოლიკეები და კათოლიკე საყოველთაოს ნიშნავს. დავამთავრე.